თბილისში დედას ხუთი თვის ჩვილი წაართვეს. შემთხვევა მოსკოვის გამზირზე მოხდა. ბავშვის ბებია ამტკიცებს, რომ სოციალურმა სამსახურმა ჩვილი მათ ოჯახს გაფრთხილების გარეშე და გაუგებარი მიზეზით ჩამოართო. თვითმხილველების ინფორმაციით სასწრაფომ ბავშვის დედა ფსიქიატრიულ საავადმყოფოში გადაიყვანა. ოჯახი სოციალურად დაუცველია. სოფონიაური არკოს რა მიზეზით ჩამოართო ჯანდაცვის სამინისტრომ ახალგაზრდა ქალს შვილი. სოფო ველიჩენგან უფრო მეტ ინფორმაციას. ეს ამბავი მოხდა 19 აგვისტოს იმ ტერიტორიაზე, სწორედ ახლა სადაც მე ვიმყოფები. ამ ამბის შემდეგ გავიდა 9 დღე და ოჯახმა, ახალგაზრდა ქალის, ქალბატონის ოჯახმა ამ დრომდე არ იცის სად იმყოფება ხუთი თვის ჩვილი. რაც შეეხება თავად ამ ისტორიას, ხუთი თვის ჩვილი ახალგაზრდა დედას სოციალური სამსახურის თანამშრომლებმა ათობით თვითმხილველის თანდასწრებით სწორედ ამ ტერიტორიაზე გამოსტაცეს ხელიდან, ისე რომ მისთვის არაფერი განუმარტავთ, სად წაიყვანეს ჩვილი. ამ დრომდე ცდილობს ოჯახი ამის დადგენას, როგორც ოჯახის წევრები, ახალგაზრდა ქალი, ასევე თვითმხრივლები, რომლებიც უშუალოდ შეესწრნენ ამ ამბავს, გვიყვებიან, რომ ახალგაზრდა ქალბატონთან სოციალური სამსახურიდან მანამდე არ ყოფილა არავინ, არ გაუფრთხილებია ამის შესახებ. ყოველ შემთხვევაში არ უთქვამთ მისთვის, რომ ის გარკვეულ კრიტერიუმებს ვერ აკმაყოფილებდა, ვინაიდან ის არის მარტოხელა დედა. ოჯახი ეჭობს, რომ სწორედ ეს გახდა საფუძველი იმის, რომ სოციალურმა სამსახურმა მას წაართვა ბავშვი. თუმცა ამ ისტორიას კიდევ უფრო ამძიმებს ის ფაქტი, რომ ამ ამბის შემდეგ დედა შექმნა გარკვეული პრობლემები და მისთვის ოჯახისთვის დაუდგენელი მოტივით მათთან მოვიდა სასწრაფო დახმარების ბრიგადა და ახალგაზრდა ქალბატონი წაიყვანა ფსიქიატრიულ კლინიკაში. ის ამ დროისთვის იმყოფება იქ, უკავშირდება ოჯახის წევრებს და ითხოვს გარკვეულ სად იმყოფება ამ დროისთვის მისი ხუთი თვის ჩვილი. ოჯახი ითხოვს დახმარებას, ისინი უკავშირდებიან სოციალურ სამსახურს, თუმცა მათ ზარებს არ პასუხობენ. ამ დრომდე, როგორც გითხარით, ოჯახი ვერ არკვევს სად იმყოფება ხუთი თვის ჩვილი. მოვიდნენ და უცბად იმასკნენ, დაგვატყდნენ თავს მოულოდნელად. სულ არ ველოდით, თორმე ალბათ რა ვიცი, ან უფრო მაგრად ჩავიკრავდი ბავშვს გულში და ან რაღაცა შეიცვლებოდა. აი სულც მუშაკი ამბობს, არა, არანაირად, პირდაპირ. მოვიდნენ ისო, მეზობელმა თქვაო და მე ამანაც გამოოცა, რომ ეგენიო გაჭირვებულები არიანო. ხელიდან გამომტაცესო ბადრაგებთან ერთად, აი აქ პარკში აი ყავდა ბავშვი გამოყვანილი, კი. და როგორ წაგართვეს, არ ვიცი, უცნობი ხალხი ამ გოგოს ეხვეწებოდა კიდევ. ჩამოიწია სახეზე, ვინახა რახა რო დაგინახოო, რო ვის მიყავს ჩემი შვილი, რო ამიხსნათო. არაგებინებენ ეს გოგო ბადრაგების ხელმძღვანელობით წაიყვანეს, კიდე მოაქციეს ფსიქიატრიულ საავადმყოფოში, ხო? და არც უშვებენ კიდე წამლებს. ამ შემთხვევის შემდეგ მშობელი დედა და ძმა ყავს კიდე მივიდნენ, სადაც მდებარეობს მისამართი, უთხრეს საბურთალოზე 100-იანის 9 ნომერში, უთხრეს რომ ეს განცხადება დაწერეთო და გაჩვენებთო, მაგრამ რომ მივიდნენ განცხადების დასაწერად, უთხრეს ეს სოცმუშაკი, ვინც ბავშვი წაიყვანა, რომ წავიდა საერთოდ შებულებაში, აქ არ იმყოფებაო და ეს განცხადება ბავშვს არაჩვენებენ, არ იციან სად ყავს, გასხვის ეს სხვის ოჯახში მიიყვანეს, როგორ მიიყვანეს, არ ვიცი. მეზობელთან ვითომ მუსიამონება მოვიდა, როგორც თვითონ იძახია, ვითომ მეზობლის დარეკილია. არ ვიცი, მეზობელს აქვს დარეკილი, ასე იძახია. გოგო არის სულა ჩამოყალიბებული, ნორმალური მეტყველება, ნორმალურად ბავშვი ხელიდან არ გაუშვე, რაც მე ვიცნობ. ახალგაზრდა მარტოხელა დედის ოჯახი ამ დრომდე ვერ ადგენს მოტივს, რატომ გახდა საჭირო ახალგაზრდა ქალბატონის, რომელსაც წაართვეს ჩვილი, ფსიქიატრიულ კლინიკაში გადაყვანა, ვინაიდან ისინი განმარტავენ, რომ ქალბატონი უკეთრავად არის სრულიად ჯანმრთელი. ჯანსაღი, ვინ გადაწყვიტა მისი გადაყვანა, მათთვის არის უცნობი. თავად დაუკავშირდა ფსიქიატრიული კლინიკიდან ახალგაზრდა ქალბატონი, როგორც ოჯახს, მის ახლობლებს, ნათესავებს და ის ითხოვს დახმარებას. პირველ რიგში ის ითხოვს, რომ დაადგინონ ოჯახის წევრებმა მისი ჩვილის ადგილსამყოფელი. სოციალური სააგენტოდან ორი პატრულის თანამშრომლის თანხლებით მასთან ეზოში მივიდნენ ეს ადამიანები და ბავშვი ძალით გამოართვეს ხელიდან, რის შემდეგ ის ემლეკ სასტრაფოში შეიყვანეს და წაიყვანეს სამონტყოში და სად არის დღესაც არ იცის. ბავშვი დედას გამოართვეს საფუძვლის გარეშე და იმ პრევენციის გარეშე, რომ შესაძლებელი იყო, რომ დედა არ დაესწორებინა ბავშვს. საჭირო იყო, რომ ფრთხილად მიდგომოდნენ მას. ჩემი აზრით, თუკი დედას რაიმე მხრივ პრობლემება იმ წუთში ჰქონდა ან მანამდე ჰქონდა და ეს ტრავმა მიღებული შვილის წართმევის გამო, მას ძალიან სერიოზულად გაუარესებ ჯანმრთელობის მდგომარეობას.
პირველ რიგში ოჯახი ითხოვს დახმარებას, პირველ რიგში ითხოვს, რომ ახალგაზრდა მარტო ხელა დედა გამოუშვან ფსიქიატრიული კლინიკიდან, ვინაიდან ის არ საჭიროებს მკურნალობას და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ოჯახი ახლა ითხოვს ხუთი თვის ჩვილის ადგილსამყოფელის დადგენას. ჩვენ დილიდან ვცდილობთ ბუნებრივია დაუკავშირდეთ სოციალური სამსახურის წარმომადგენლებს, ჯანდაცვის უწყების პრესსამსახურს, რომელიც დილიდან ჩვენ ზარებს არ პასუხობს. დიდი ალბათობით ჩვილი ახლა გადაყვანილია მინდობით აღზრდაზე, თუმცა ეს არის ვარაუდი, ვინაიდან დილიდან ჩვენ არ გვაქვს პასუხი კითხვაზე, სად იმყოფება ამ დროისთვის ხუთი თვის ჩვილი. მადლობა სოფოის სოფონიაური იყო, რომელიც განაგზობს ამ თემაზე მუშაობას და უფრო მეტ შემდგომ გამოშვებაში მოგიყვებათ.